აი მეგობრებო, გამოვიტანეს წერილი პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან. Ну, სიმართლე გითხრათ, გაოგნებული ვარ, იცი? არაფერი აღარ მიკვირს ამ ქვეყანაში, სიმართლე გითხრათ, არა. ასეთი ცინიზმი, ასეთი სულში ჩაფურთხება, ასეთი უსინგისობა, რაც ახლა პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ოფიციალურად გვიპასუხა და დაადასტურა. ის რომ კოლელების, პედოფილების, ქვეყნის დამაქცევრების უშუალო მფარველები არათუ უნდა დაისაჯო. მათი სიის გასაჯაროებაც კი არის თურმე შეზღუდული. აი ხა წაგიკითხავთ მე თქვენ ამ პასუხს და აი არ ვიცი რა, თქვენ თვითონ გადახარშით, მე განმარტებას ვეცდები ამ ყველაფერზე გავაკეთო ჩემი მხრიდან, მაგრამ ყველა მოისმინეთ ერთი, რას ამბობენ ეს ეს უტიფარი ხალხი. თავშივე მინდა ვთქვა, რომ ადმინისტრაციის პასუხის ხელის მომწერი არის ანგი ხუციშვილი. ეს ის პიროვნება არის, რომელიც უშუალოდ ჩართული იყო აი ამ სიის შედგენაში. შეგახსენებთ იმას, რომ ჩვენი მოთხოვნა იყო, ვინ შეადგინა მკვლელების, პედოფილების და 1000 უბედური ადამიანების შეწყალების სია და წარუდგინა პრეზიდენტს ხელმოსაწერად. მათი სახელების და გვარების გასაჯაროება, იმიტომ რომ ესენი არიან საჯარო სამსახურში მომუშავე პერსონები, რომელთა ამ ხალხზე ინფორმაცია არანაირად არ წარმოადგენს სახელმწიფო საიდუმლოებას. აი ნახეთ რას ფასუხობს. რადგან დაუშველები ხო რჩებიან ერთი, მაგრამ ფარდის მიღმარჩებიან, რომ ამ ხალხის ნავაშკაცარი არ გაიგო საზოგადოება. აი რას პასუხობს ანგი ხუციშვილი? რა თქმა უნდა, ეხა ეს იმას გვარიტყვის, დედაჩემი ბოზია. ზუსტად იგივე არის რა. ბატონო ერმილე, საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მიმდინარე წლის 20 სექტემბერს ეს ფორმალობა შემოტანილი იყო, თქვენი განცხადება ინფორმაციის მოთხოვნის შესახებ, რომ გასაჯეროდეს პირთა პერსონალური მონაცემები. ერთი პირთა პერსონალური მონაცემები არიყო მოთხოვნილი აქ. პერსონალური მონაცემები კიდე სხვა რაღაცა არის. სახელები და გვარები, პიროვნებების, არავის არ მოუთხოვია მათი მისამართები, არავის არ მოუთხოვია მათი პირადობის მოწმობის ნომრები, არავის არ მოუთხოვია სხვა მისი პირად ინფორმაცია. ჩვენ მოვითხოვეთ საჯარო სამსახურში მომუშავე პირების სახელები და გვარები, რომლებიც იყვნენ ამ ყველაფერში ჩართული. შეხედეთ ახლა ეს დებილი, ეს სირი მართლა, ეს ვინ ჯანდაბა, ეს ანგი ხუციშვილი, ხო ლაწირაკი არის, ვიცი, მაგრამ რადონის პატარა სოროსელი ინტრიგანია, რომ აი ესე კონტექსტში გადააკეთეს ყველაფერი. შეგახსენებთ, რომ კანონის ასე და ასე ამ უხლის დაცვის შესაბამისად პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ ინფორმაციის თანახმად პირთა თანხმობის გარეშე ჩვენ არ გაგვაჩნია უფლება გავასაჯაროთ ადამიანების სია, რომლებმაც იმუშავა კვლელების და პედოფილების გამოშვებაზე. აღარ გავყვები, უბრალოდ თქვით, არის იდიოტიზმი, უბრალოდ სუფთა ფორმალობა. ანუ რას ამბობს ახლა? აი ეს სირი, ანგი ხუციშვილი, რომელიც უშუალოდ თვითონ იყო ჩართული აი ამ კორუფციულ და კრიმინალურ და ერისულში ჩაფურთხების და კვლელების და პედოფილების შეწყალების საქმეში. რას ამბობს, იცი? აი ეს პასუხი რა არის? დიახ, ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ, უნდა შევიწყაროთ კვლელები, პედოფილები, 1000 უბედური ხალხი, კრთამიც უნდა ავიღოთ და ჩვენს შესახებ ინფორმაცია საზოგადოებას, რომელიც ხელფასებს უხდის, საზოგადოება, რომელიც ამუშავებს ამ ხალხს სამსახურებში, სახელმწიფო სამსახურებში, ჩვენს შესახებ ინფორმაცია თქვენ არ უნდა იცოდეთ. აი ეს არის ამათი რეალური პასუხი. და ამის უფლება ამ ხალხს არ აქვს კანონით. პრეზიდენტის ადმინისტრაცია ამ წერილით არ გულებს კანონს. კანონს ინფორმაციის საჯაროებასთან დაკავშირებით. და ეს პასუხი, ეს ნაბიჭვარი ანგი ხუციშვილის არაფერი არ არის გარდა იმისა, რომ კორუფციული სქემა, რომელიც პატიმართა შეწყალების კომისიას ეხება აცლეულების მანძილზე და რაუბედურებაც მოხდა, არის თურმე საიდუმლო. აი ეს ხალხი არიან და ჩვენ აი ამ ხალხთან აგვაქვს საქმე. აი ეს არის ეს მაქსიმალურად ვიკავებ თავს, არ მინდა ეს სიბილწე თქვა და არ მინდა შევაგინო, მაგრამ ხელას ვერ დავიწყე. აი ეს არის ეს დედამოწყნული ქალი, რომელიც პრეზიდენტად არის დღეს.
ეს არის ეს ნაძირალა არსება და რომელიც მოგვითხრიეს და გვითხრეს, აი ეს არის ევროპული ღირებულება. ევროპულ ღირებულებაში რა არის? კვლელების და პედოფილების შეწყალება და ვინც ეს გააკეთა მათი სიის საიდუმლო შენახვა? და ამ ყველაფერზე კანონით გველაპარაკებიან ეს ნაბიჭურები, რომ ჩვენ ამის უფლება გვაქვს. ის რომ დავაშავეთ, ის რომ დავაშავეთ და გამოუშვით მკვლელები და პედოფილები, ამის უფლება ჩვენ გქონდა, მაგრამ იმის უფლებაც გქონდა, რომ თქვენ არ იცოდეთ ჩვენი სახელები და გვარი. აი ამ სახელმწიფოში გვიწევს ცხოვრება. აი ეს ხალხი არის პრეზიდენტი, მისი ნაბოზვარი ადმინისტრაცია, ნაზირალა ბიძინა ივანიშვილი პირდაპირ იყო, იმიტომ რომ მაგან დაასო ეს არსება ქართველ ერთ თავზე. აი ეს ნაძირალა ქალი, ეს უტიფარი ქალი, ევროპული განათლებით და ევროპაში ნაცხოვრები ადამიანი. და ჩვენ ეს ყველაფერი ასე უნდა ყლაპოთ. და მე ხმა უნდა მივცეთ და ვიღაცა გამოსილებული გამოვა ახლა აგან ჩემი მეგობრების სიაში იქნება და მადლობა ბიზნესს და მადლობა პრეზიდენტს და აი ეს ახარ თქვენ და თქვენ ხარ თანამონაწილე ყველა კოცი, რომელიც ყველაფერს ამართლებს. თქვენ ხარ თანამონაწილეები ამ უბედურების. აუცილებლად თქვენ სახკარზე დააკაკუნებს ეს უბედურება და თქვენ შეგემთხვევათ ეს უბედურება. და ნახავთ მე როგორი იქნება, როდესაც თქვენი ოჯახის წევრის მკვლელს ვინმე შეიწყალებს და ამის ინფორმაციის ვინ გააკეთა ეს ყველაფერი ამის ინფორმაციის მიღების უფლებას არ გექნებათ. და მე გამოვა ვიღაცა თქვენაირი ნაზირლები და გეტყვიან რომ მადლობა ამათთვის. ყველა შემთხვევაში ხართ ნაძირალა, ვინც სალომე ზურაბიშვილს იცავთ, ვინც ქართულ ოცნებას იცავთ და ვინც აი ამ უსამართლობას იცავთ და აი ამ უსინდისობას იცავთ. ეს არის ანგი ხუციშვილი, უშუალოდ მინიმუმ ერთი ადამიანის სახელი მაინც ვიცით. მინიმუმ ერთი ადამიანის სახელი და გვარი მაინც ვიცით, ვინ მონაწილეობდა ამ ყველაფერში. ეს არის ანგი ხუციშვილი, რომელიც უშუალოდ ჩართული იყო ამ ყველაფერ უბედურებაში და აი ამ პასუხს ვქცევს. აი ეს არის ხო გინდა კანონით გელაპარაკო. აი ეს არის კანონით საუბარი. კანონით საუბარი თქვენ არ შეიძლება იმ თქვენი უბედური კანონებით რაც დაწერილი გაქვს. ეს არის ევროპელობა. ეს ასეთი ევროპა გინდათ? ასეთი მორალი გინდათ? ასეთი ზნეობა გინდათ? სადაც ყველაფერი გეპატიებათ და სახელები და გვარებით არ უნდა იცოდეს ქართულ მასშტაბოებამ თურმე ვინ ახარ? აი ინფორმაციის საჯაროება და ეს არის ევროპული საქართველო, ევროპის გზაზე მდგარი საქართველო. ეს არის სიცხე, რა გასწავლე შეშობელ ძაღლო ამ საფრანგეთში, რა ისწავლე ასეთი? რა? ეს ისწავლე? ყლელების შეწყალება, პედოფილების შეწყალება და მერე ვინც ეს გააკეთა ამათი ჩრდილში დარჩენა? ეს ხო დანაშაულია, რომ დამხრიდოთ რომ მომკლად სიტყვას არ ვიტყვე. აი მეტის ღირსი ვართ. მეტის ღირსი ვართ, იმიტომ რომ მატერიალისტი ერი გავდით. იმიტომ რომ ოღონ მე ვწამო, ოღონ ჩემი ოჯახის წევრი იყოს კარგად, ოღონ ჩემი ბედნიერება იყოს დაცული. და ყველაფერზე თანახმა ვარ. რა ხდება ქვეყანაში? აი ასეთი ერი გავხდით. აი ამიტომ კადრულობენ ყველაფერს, ამიტომ გვაკადრებენ ყველაფერს. და ამიტომ დარჩენ ასეთი ნაბიჭურობა ყოველ დღე ხდება. ასეთი ნაზირლობა ყოველ დღე ხდება. და ყველა არის დაუჟენი, მათი სახელი და გვარი არ უნდა ვიცოდეთ. რა არის ეს? მე ვერ ხვდები ამას, რა ქვია? ამის იქეთ ახლა რა არსებობს? სასამართლო გუშინიყო. ჩემეგობარს ჰქონდა კაც იმის გამო, რომ პიდარასი უწოდა. აი ამ სიტყვის გამო სამი შვილის მამას, ქართველ კაცს, 550 ლარიანი ჯარიმა დაასვეს. კარგად გასულ მიხეილ ბზელიშვილი. აი ამ სასამართლოში უნდა შევიტანო ახლა ამის გასაჩივრება, ამის მოთხოვნაზე. და დამიკმაყოფილებს მე ამას ვინმე? კოლელების და პიდარასების და უბედური ხალხის და პედოფილების შემწყალებლები, რომლებიც პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ზიან. და ამას, როდესაც ეს ეხება ქუჩაში რიგით ნაბიჭვარ სოროსელ ვირთხას, ამის გულისთვის ჯარიმას მადებენ, იმიტომ რომ რაღაცა უწოდო და ეს პრეზიდენტის ადმინისტრაციის წევს დამასჯევიებს მე ქართული სასამართლო? თქვენ პატარა, ხო არ გძმარავთ შემთხვევით რა, ვინც კიდე რაღაცა საუბრობთ? ნუ გაყიდეთ თქვენი ქვეყანა, ნუ გაყიდეთ თქვენი კუჭისა, თქვენი ოჯახის მომავალზე. თქვენი ბედნიერება არ ნიშნავს სამშობლოს ბედნიერებას, არ ნიშნავს თქვენი ბედნიერება თქვენი კარგად ყოფნა იმას, რომ თქვენი ქვეყანა წორგზაზე დგას. მე არ ვიცი, ვფიქრობ რა პროცედურა უნდა გააგრძელო ადამიანმა კანონის ფარგლებში.
არ არსებობს. ნორმალურ ქვეყანაში ჯერ იმის გამო რაც მოხდა, ამის გამო ეს მეორე დღეს პრეზიდენტი არ იქნებოდა. აი ამ პასუხისთვის, ამ პასუხს გადაახევდნენ თავს, ვინც იკადრებდა და საკუთარ საზოგადოებას აი ასეთ პასუხს გაცემდა, რომ მე საჯარო მოხელეების გასაჯაროვების უფლება არ აქვს. აგარ არსებობს, არსებობს ერთი გზა მხოლოდ. ამათან არანაირი ფარგლებით არ შეიძლება. ამას ვინ საერთოს ახალხო ამბოხი. ყველაფრის წინააღმდეგ რაც ხდება. შეტანილი გვაქვს ახლა ესე ანალოგიური მოთხოვნა. ჩემ სამშობლოს ეხება საქმე. ჩემი სამშობლოს საზღვრებს ეხება და ჩემი ისტორიულ-კულტურული ძეგლის დაცვას ეხება. შეტანილი მაქვს ოფიციალური მოთხოვნა. დარწმუნებული ვარ იგივე პასუხს გამცემენ. გადაცემენ მერე დავით გარეთს და მერე უნდა ვიყოთ ასეთ პირში წყალჩაგუბებულები. აი ესა ღალატი და ვინც ამას აკეთებს, მოღალატე ქვია იმას. მოღალატე ქვია სხვა არაფერი. ამას ქვეყანა აღარ ქვია. არაფერი არ ქვია ამას. აი ეს არის ბარდაგი, აი ვიღაცა ბოზების, ვიღაცა კახტების, ვიღაცა ფულიანი ხალხის, ვიღაცა ნაბიჭურების კეთილდღეობას ემსახურება თქვენი, ჩემი და სხვების მიერ გადახდილი გადასახადი, რავი, ყველაფერი რა. ახლა მერე გიჩნდება ადამიანს ასეთი განცდა. კაცო, ამ სამშობლოსთვის, აი ესეთი სახელმწიფოსთვის, ვინმე უნდა მოკვდეს ომში? ღირს ასეთი სახელმწიფოს დაცვა, რომელიც პირდაპირ ღალატობს ყველაფერში, რომელიც სულში გაფურთხებს. როდოს სადაც არაფლის განცდა არ აქვს, გარდა იმისა, რომ არიან ეს ბოზები, მათი პარტიული ელიტა ესენი უნდა იყვნენ. კარგად და ჩვენ უნდა ვიყოთ ცუდად, იმიტომ რომ ჩვენ ვართ, ისინი არიან. რა უნდა ქნა? როცა რაღაცას იტყვი, გამოგიჩნდება 1000 წყვის მასშტაბელი და დაგიწყებს. ასე კი არა, ასე ქენ. ისე კი არა, ისე ქენ. და არა ის რომ მოვიდეს და გვერდით დაგიძგეს. და მე რეალ პრეტენზია რომ უკეთეს ქვეყანაში უნდა იცხოვროს. არ ვიცი, აფიქრდი თქვენს, გაიაზრეთ ეს ყველაფერი. ამათი პასუხი ამას მე ფოტოს გადავუღებ და ჩემ გვერდზე დავდებ, ვისაც დაგაინტერესებს, გაიცანით დეტალურად, თუმცა დეტალური არაფერი არ არის, პასუხი არის ერთი ის, რომ ჩვენ არ გავასაჯაროვებთ კვლელების, პედოფილების, 1000 უბედურების ჩამდენების სია ვინ შეადგინა. და ჩვენ ამის უფლება გვაქვს კანონით. ახლა, ესე იგი, მე უნდა უთხრა ამ ნაბიჭვარ ანგი ხუციშვილს. დამეთანხ მე იმაზე, რომ შენ ინფორმაცია, რომ შენ ხარ პედოფილების და კვლელების სიის შემდგენელი და ეს უნდა გამოუტანო და გავაგებიო ხალხს. ეს მე დამეთანხმება ეს ნაბიჭვარი ამაზე. რას მწერს საერთოდ? აზრზე არის. თუ ამას მართლა მისნაირი დებილი გონია ყველა. არ ვიცი რა. ოკითხო ხალხს, სამშობლო უყვარს და სახლიდან ვერ გამოიყვან ელემენტარულ რაღაცას. ჯერ ხო ათრიეს, აჭიანურეს ეს პასუხი, არიცოდნენ რამდენი ხანი გაეჭიანურებიათ. მერე ფოსტას დააბრალეს, რომ თურმე მისამართზე ფოსტიდან წერილი არ მოსულა და როგორც იქნა, აი მოგვაწოდეს. და აი რა მოგვაწოდეს. არც გააზიარეთ და გააგებიეთ, შეიძლება შერცხვეს ვიღაცას მაინც რა. შერცხვეს, რომ აი ამ სახელმწიფოში ცხოვრობს. და აი ამ ქვეყანაში ცხოვრობს. მე მცხვენია, რომ ამ ქვეყანაში ცხოვრობ. მე მცხვენია, რომ ასეთი პრეზიდენტი ყავს. მე მცხვენია, რომ ასეთი ადმინისტრაციის თანამშრომლები ყავს. მე მცხვენია, რომ ერთი ჯიპე გასცელებული ოლიგარქის მონათა ერი გადაქცეული და დაჩოქილი მადლობებს უხდის. მე მცხვენია იმაზე, რომ გუშინდელი მკვლელები, გუშინდელი მწამებლები, სამშობლოს მოღალატეები ისევ ცდილობენ და ისევ გვიმტკიცებენ და ამას საზოგადოება ირჩევს და ირგებს ყველაფერს. ამის დროზე დიდ ირონებას ჯორჯ ორუელს აქვს ეს სიტყვა ნათქვამ: ხალხი, რომელიც ირჩევს მკვლელებს, ამებლებს, კორუმპირებულებს და ასე შემდეგ, ეს ხალხი მსხვერპლი არა, ეს ხალხი თანამონაწილე. დიახ, თქვენ ყველა ხართ თანამონაწილე, თქვენი დუმილით, თქვენი ტაშპანდურით,
თქვენი გაჩუმებით ყველა ხართ ამ უბედურების თანამონაწილე. არ გაძლევდეთ მეტი მე საქმელი არაფერი არ აკუბრავთ.